Au, i seu fresco se SMS. No, magat va chune pro gurunda reklamis gaketeba. Amatru, va reklami, da? Adana. Va reklami. Nu are fresco ștea va reklami. Ar șe da, ar șe izdeba, da. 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 Da, Acro da udge? Ara, patonu, chveni teritorie zalien tko. Es ka gamqetsavs zulebshi albat. Iketa upro ragas mosuli. Apa. Rato va reklame, ra? Sada gad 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 reklame, bisana. Ra, meri akro da var kak, kometi meti khalkhia. Meti khalkhia da gad kometi khalkhia ri. Rogor aris? Shelba. Gamijeba. SMS-ებს რო წერენ ის შეიძლება კაცო. კაცო, SMS. აი რაღაცა 1 კილოგრამი ვქვიდი, რაღაც ლარი. ვაფშე არ მაინტერესებს. იმაში წერე? მე რა, ყველას წერენ კაცო, მაგრამ ყველას ყველა ინტერესებს. აა, მესენჯერი მოდი? ხო. ეგ მეც მოფრესკოდან ხო? ხო. შენს გაწუხებს, ხო? მე რა. რა მე რა კაცო, ანუ ეს საქმის გუშინ გაღებს ფაზბაკები ესენია. ხო, ხო, მაგრამ ხომ უნდა იყოს აი გათვლილი ვიღაცას, მე მაგალითად არ მაინტერესებს. მაგრამ ეს წაშალი მოდი, დედას აუცილებლად კი არ წაიწაი. ხო, და მე რა ტოტოშო გასა. ფრესკოვატი უშილის, ფეხებზენგილი არ წერე. არ ბაზარია რა. მიდი, გასულ გამი. მაგარი კაცია. მე შეხებს მკიდიაო. Ну, როგორც ხედავთ, მარტო ჩვენ არ გვაწუხებს ეს SMS-ები, ანუ ფრესკოს დაცვასაც ყველას აწუხებს საერთოდ, მაგრამ ვერაფერს ვერ გავხდებით რა. ისე მოგვიწესოთ, ჩვენ თვითონ გავთიშოთ.